dinosaurer, tre passer store går. Albatonego da Batonego, ჩვენ იყოფებით შესანიშნავად ძერ კახეთში, საქართველოში, კერძოდ ოპოტას ფაზე. ამინდი გვაქვს შესანიშნავი და კიდევ ერთხელ დიდი მადლობა იმისთვის, რომ ჩამოგზავნეთ და ვართ ერთად. მინდა პირველში ვესალმო ჩვენ სტუმრებს, რომლებიც ჩამოგზავნებულები არიან უცხოეთიდან, ასევე ძალიან დიდი მადლი ევართ ჩვენ დღეს ჩვენი მთავრობის, მინდა მივესალმო ბატონ დავით სერგიენკოს, ბატონ მიხეილ შეიკელს, ჯანდაცვის მინისტრს და განათლების მინისტრს. ჩვენი კონფერენციაში ასეთი დონის სტუმრების მონაწილეობა არის ძალიან დიდი პატივი და კიდევ ერთხელ მინდა, რომ დიდი მადლობა გადაგიხადოთ და ყველა ჩამოგზავნებულ სტუმარს და განსაკუთრებით ორგანიზატორებს და იმ ადამიანებს, რომლებმაც შექმნეს დღევანდელი დღე. დიდი მადლობა, მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო, ქალბატონებო და ბატონებო, ძვირფასო კოლეგებო. მართლაც დიდი და გულწრფელი მადლობა მინდა გადაუხადო ამ კონფერენციის ორგანიზატორებს, რადგანაც საკითხი, რომელზეც სამჯერ დასასრულებთ ჩვენ დღეს შევიკრიბეთ, არის ჯანდაცვის ერთ-ერთი სერიოზული გამოწვევა და მასში მხოლოდ სახელმწიფოს მონაწილეობა არ იქნება საკმარისი, მით უმეტეს ისეთ მიმართულებაზე, რომელიც ძალიან დიდ ფინანსურ დანახარჯებს მოითხოვს, თუმცა მე მართლაც მოხარული ვარ, რომ სახელმწიფომ შეძლო უკვე წლებია, რომ მისი მოკრძალებული ჯანდაცვის ბიუჯეტის ფარგლებშიც კი რაღაცნაირად ახერხებს და რამოდენიმე ათეულ აპარატს იძენს. ასევე დიდი მადლობა ჩვენს კოლეგებს, რომელმაც საქართველოს საფუძველი ჩაუყარეს ქირურგიულ მკურნალობას ამართულების, მაგრამ როგორც ბატონობანო ბრძანა, ეს არ არის საკმარისი, ეს დიდი ნაწილი არის, დიდი საქმეა ქირურგიული მკურნალობა, თუმცა ასეთი ბავშვების რეაბილიტაცია და აბილიტაცია არანაკლები თუ მეტი არა მნიშვნელობის არის, რომლის სრულყოფილი ჩატარების გარეშე შეიძლება საკუთრივ ქირურგიული ინტერვენცია არაეფექტური და უშედეგო აღმოჩნდეს. სახელმწიფო გამსიმ ნაბიჯებს, რაც ადასტურებს მის მართლაც დიდ ყურადღებას და პრიორიტეტულობას მისთვის ამ მიმართულების. თუმცა კერძო სექტორის და საქველმოქმედო ორგანიზაციების ჩართვა მართლაც მნიშვნელოვანია და მე გულწრფელად მივესალმები საქველმოქმედო ფონდის აიეას, როგორც დაფუძნებას, ასევე აქტიურ მონაწილეობას, რადგანაც მათი ჩართულობის გარეშე რთული იქნებოდა ამ გამოწვევებთან გამკლავება. ჯერა, რომ დღეს კონფერენციის განმავლობაში ჩვენ გვექნება იმის საშუალება, რომ გავმართოთ საქმიანი მსჯელობა ამა თუ იმ აქტუალური საკითხების ირგვლივ, ასევე გავუზიაროთ ერთმანეთს ცოტა და გამოცდილება და რა თავარია, ერთ-ერთი რა თავარია, დავადასტუროთ ჩვენი მზადყოფნა გულისხმობ სახელმწიფოს, გულისხმობ დარგის სპეციალისტებს და გულისხმობ საქველმოქმედო ფონდს ჩვენი მზაობა, რომ გავაფორმოთ მემორანდუმი, რომლის მიხედვითაც ჩვენი თანამშრომლობა უფრო სტრუქტურირებული და უფრო დროში გაწერილი ნახდება. კიდევ ერთხელ უმასპინძლესი მადლობა ამ კონფერენციის ორგანიზატორებს და გისურვებთ წარმატებებს. დიდი მადლობა. მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო, ამცნობილ კოლეგებო, ქალბატონებო და ბატონებო. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია თქვენთან ერთად ყოფნა. ჩვენი თითეული მოქალაქის, მით უფრო ჩვენი მომავალი ცალკების, ნიჭისა და უნარების განვითარება მთელი საზოგადოების ინტერესს წარმოადგენს. ამიტომ განათლებისა და მეცნიერების სამინისტრო ინკლუზიური განათლების გაძლიერებას, ყველასთვის თანასწორ შესაძლებლობათა შექმნას ერთ-ერთ უმთავრეს პრიორიტეტად მიიჩნევს. დღეს ჩვენ ყავს 7000-ზე მეტი სპეციალური საგანმანათლებლო საჭიროების მქონე მოსწავლე, რომელთაგან 600-ზე მეტს სმენის პრობლემები აქვს. განათლების სისტემაში არსებობს სმენის არქონე და სმენა დაქვეითებულ მოსწავლეთა ორი სპეციალური სკოლა თბილისსა და ქუთაისში. თუმცა სმენის პრობლემების მქონე მოსწავლეთა დიდი ნაწილი ასევე არაერთ საჯარო სკოლაში ირიცხებიან. ვაცნობიერებთ, რომ ყველა მათგანს განსაკუთრებული თანაგომა სჭირდება. უნდა აღინიშნოს, რომ ამ სფეროში ჩვენი პოლიტიკის მიზანია არა სპეციალური სკოლების ინსტიტუციური გაძლიერება, არამედ ინკლუზიური განათლების განვითარება, ამ მოზარდთა სრული ინტეგრირება საჯარო სკოლებსა და საზოგადოებაში.
მათი სოციალიზაციისა და თვით რეალიზაციის პირობების შექმნა. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა ყველა ორგანიზატორს, განსაკუთრებით მინდა გამოვთქვა მოდი აირია და პირადად ბატონ ივანე ჩხარტიშვილი, რომლის საუბალო შრომით და ძალიან დიდი ძალისხმევით განათლების სფეროში ზოგადად მისი აქტიური მონაწილეობით ბავშვებზე ზრუნვით რეალური შედეგების მიღწევა უკვე თვალახი ჩანს, როგორ უნდა მივიდეთ ამ მიზნამდე და ეს მიზანი არც ისე შორს არის. მემორანდუმი, რომელიც დღეს გაფორმდება, იქნება სერიოზული ნაბიჯი ამ მიზნის მისაღწევად. ძალიან დიდი მადლობა ბატონ ბანოს ტელევიზიის დანიშნულებისა და მოღვაწეობისთვის. მესამე წელია უკვე ჩამოუყალიბეთ ფონდი აიია, რომელიც ახორციელებს საქართველოში სმენა დაქვეითებული ბავშვების სარეაბილიტაციო პროგრამას. ჩვენ დღევანდელი კონფერენცია ემსახურება იმას, რომ მოვიწვიეთ სოფლიოში ყველაზე წამყვანი სპეციალისტები ამ სფეროში, ბავშვთა სმენა დაქვეითებული ბავშვების რეაბილიტაციის სფეროში, ვინც არიან საერთაშორისო ექსპერტები, მეცნიერები, რომლებმაც ამ კონფერენციის ფარგლებში უნდა აგვიხსნან თუ როგორ უნდა გავაუმჯობესოთ ხარისხი, როგორ უნდა მივაწოდოთ უკვე ჩვენს ახალშობილ ბავშვებს სმენა დაქვეითებული ბავშვების სწავლება, მისი სწორი რეაბილიტაცია, რომ შედეგები მქონდეს ძალიან მაღალი სტანდარტის. ჩვენ გვაქვს უკვე მაღალი სტანდარტის შედეგები, მაგრამ უდმივ ძიებაში ვართ იმისთვის, რომ რეაბილიტაცია ჩავატაროთ მაღალი ხარისხით. ძალიან მნიშვნელოვანი მემორანდუმი გაფორმდა საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს, ჯანდაცვის სამინისტროს, ფონდ აიგიას და კინცმენას შორის. ეს საკითხი ძირითადად რაც მემორანდუმში ასახული, მდგომარეობს იმაზე, რომ დაიწყება პროცესი, რომ შემოსავდეს ერთიანი ხედვა, თუ როგორ უნდა მოხდეს იმ პრობლემების გადაჭრა, რომელიც მენა დაქვეითებულ ბავშვებს გააჩნიათ. ძალიან მნიშვნელოვანი სამეცნიერო კონფერენცია მიმდინარეობს ამჟამად, მსოფლიოდან წამყვანი სპეციალისტები არიან ჩამოსულნი. ჩვენ აქტიურ მონაწილეობას ვიღებთ ამ კონფერენციაში და ჩვენის მხრივ საქართველოს განათლების და მეცნიერების სამინისტროს მხრივ, როგორც მოგეხსენებათ, ძალიან დიდი ყურადღება ექცევა ინკლუზიურ განათლებას და ამ მიმართულებით ახალი ინიციატივები გავაცანით კონფერენციის მონაწილეებს. პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გადაუხადო შრომის ჯანმრთელობისა და სოციალურ-განათლებისა მინისტრს და განათლების სამინისტროს და განათლების მინისტრს, რომ ჩაერთვნენ ამ პროცესში. პირველი მარტიდან მოგეხსენებათ, რომ საქართველოს შევიდა იმ წამყვანი ქვეყნების რიგში, სადაც ყველა ახალშობილ ბავშვის სკრინინგი ხდება და შესაბამისად უნდა შეიძლება გაიდლაინი, თუ რა უყოთ ამ ახლად გამოვლენილ ბავშვებს, მანამდე ისინი სანამ მიიღებენ ტექნიკურ საშუალებებს. კინცმენა უშუალოდ ჩაერთვება იმ კომპონენტში, რომ მოიწვიოს უცხოელი ექსპერტები და აფინანსოს ბორდი, რომ შესაბამისი გაიდლაინი შეიქმნა საქართველოსთვის, რომ ჩვენ არ დავიწყოთ სხვადასხვა ქვეყნების მოდელების ზედნა, არამედ ადაპტირებული საქართველოსთვის მოდელი გაიდლაინი შეიქმნას. დღეს გაფორმდა ურთიერთთამშრომლობის მემორანდუმი ჯანდაცვის სამინისტროს, განათლების სამინისტროს და საქველმოქმედო ფონდ აიეას და სპეციალიზირებულ პროფესიულ ასოციაციას შორის. ამ მემორანდუმის მიზანი არის, რომ ის სახელმწიფო პროგრამა
რომელიც მიმართული არის სმენა დაკარგული და სმენა დაქვეითებული ბავშვების რეაბილიტაციისთვის, როგორც ქირურგიული, ასევე ოპერაციის შემდგომი პროცესის გაძლიერებისათვის. ამ მემორანდუმით მოხდება ურთიერთთანამშრომლობა, რომელიც მოიცავს შესაბამისი პროტოკოლების და გაიდლაინების შემუშავებას, ისევე როგორც კონკრეტული სამოქმედო გეგმის შემუშავებას ამ მიმართულებით. და ვფიქრობ, რომ ასეთი ტიპის თანამშრომლობა და ასეთი ტიპის ჩართულობა ძალიან მნიშვნელოვანი არის ამ პაციენტების სრულყოფილი რეაბილიტაციისათვის. ჩვენ ახლა კახეთი მოხარული ვართ, რომ ესეთ მნიშვნელოვან კონფერენციას მასპინძლობთ. ზოგადად მნიშვნელოვანია ის, რომ საქართველოში ამა თუ იმ უნარშეზღუდული მოზარდების და ადამიანების მკურნალობას, მათ რეაბილიტაციას, მათ საზოგადოებაში სრულფასოვან ჩართვას ესეთი დიდი ყურადღება ექცევა. და აქ ყველაზე მეტად საგულისხმოა ის, რომ მეცნიერები, სახელმწიფო, ჯანდაცვის სამინისტრო იქნება, განათლების სამინისტრო და ბიზნესი ერთობლივ ნაბიჯებს დგას. სწორედ აი ამ ერთობლივ ქმედებაში ხედავთ ჩვენ რეალურ შედეგებს და რეალურ გამოსავალს, რას პირველ რიგში რა თქმა უნდა აისახოს იმ ადამიანებზე, იმ ბავშვებზე, იმ ახალგაზრდებზე, ვისაც ამ პრობლემის მორევა სჭირდება და საზოგადოებაში სრულფასოვანი ინტეგრაცია. Sorry for this little technical problem. I would like to thank you for the invitation. I'm very pleased to be here again. It's again also not my first time, and I really enjoy it, not only Tbilisi, but of course also this very, very nice region. Прежде всего, и основная задача сегодня наша – это анализ современных систем кохлеарной имплантации с позиции анатомических особенностей поврежденной слуховой периферии и характеристик самой системы кохлеарной имплантации, системы имплант, нерв и слуховая кора, которые могут обеспечить оптимальные результаты реабилитации. Один видеофрагмент, который мы считаем как результат успешной реабилитации после кохлеарной имплантации. Ну, вот такое естественное поведение ребенка, такое живое общение с мамой позволяет нам говорить о том, что это успешный результат после кохлеарной имплантации. მადლობას მოგახსენებთ მოწვევისათვის. დღეს ვერ ვისაუბრებ აფასოდუქტა სმენის კლინიკის პროგრამაზე და ასევე მის განვითარებაზე. Приглашение на данную конференцию за приглашение в Грузию. Для меня это очень важно, потому что с Грузией связаны не только личные всевозможные связи, которые здесь были, но и профессионально, потому что в 80-е годы мы много работали вместе с Грузией. И я хочу сейчас, понимая, что в основном медицинская аудитория, не говорить о деталях, а поговорить о тех вещах, которые волнуют нас, педагогов, потому что мы считаем, что это очень важно, чтобы знали родители, а первые, кому попадают родители при кохлеарной имплантации, они попадают именно к врачам. First of all, I will thank you to the organizer for invitation. Meaning that it's my fourth time here in Georgia, and a special word to Ekaterina and Ivan. I look with respect on your work, what you do. It's, you are on the way. I have to speak about requirement for development of an effective early intervention program for hearing impaired children in Georgia. Дуже дякую за запрошення. І учитывая современные методы реабілітації слабослышащих и глухих детей, то есть и слуховые аппараты, и кохлеарные импланты, да, сегодня проблемой с урдологией является уже не столько сама патология слуха, сколько разработка стратегии комплекса мероприятий по сопровождению пациента после ее идентификации.
Уважаемые участники, я представлю вашему вниманию сегодня два доклада. Первый доклад я прочитаю за Королеву Инну профессора. Она приносит свои извинения по форс-мажорным обстоятельствам. Она лично не смогла присутствовать на сегодняшнем мероприятии. Она хотела бы рассказать вам сегодня о том, как менялись технологии и подходы к реабилитации лиц с нарушением слуха, особенно детей. И прежде всего она хотела бы обратить ваше внимание, напомнить вам о теории Льва Семеновича Выгодского о дефектах различного уровня. Несомненно, важным для современной медицины является не только профилактическое направленное здравоохранение, но и скорейшая качественная реабилитация пациентов в случае потери их здоровья и функциональности. И одним из наиболее социально значимых аспектов здоровья человека является слух. В случае сенсорно-нейральной тугоухости высокой степени глухоты наиболее эффективным методом лечения является операция кохлеарная имплантация. Сегодня я бы хотел остановиться на современных технологиях, которые на сегодняшний день возможны и уже используются в области кохлеарной имплантации, и поделиться с вами тем опытом, который мы имеем на сегодняшний день в нашем центре. Общеизвестно, что количество пациентов с кохлеарными имплантами увеличивается в геометрической прогрессии. На сегодняшний день пользователи кохлеарных имплантов уже более 500 000. То есть 500 тысяч пациентов в мире пользуются этим устройством. Ежегодно в мире проводится более 50 тысяч кохлеарных имплантаций. Однако об этом уже и говорилось сегодня, количество специалистов, которые работают в этой области, не увеличивается в той же прогрессии. Большие расстояния между пациентами и клиниками, и количество клиник, которые занимаются реабилитацией после кохлеарной имплантации, тоже недостаточно на сегодняшний день. This is in all of my presentations I show the same picture. We have no chance. We have no chance to become better in a single position. We are always experts and we are sitting in the same boat, moving in the same direction. We have to get rid of concurrence and competition just a little bit. We are doing the same. And now this is compared to a wheel work of an engine. No wheel can become better or faster than the other. Every wheel depends on the wheel work. But the loss of function can stop or can bring a huge delay in the whole wheel work. So therefore, if you consider newborn screening or public screening or CI programs or education of children with hearing loss, it's always the same. We are sitting in the same boat, doing the same things. Yeah, maybe. Sorry.